კარების ვიდეო დავდევი და ძალიან ბევრმა ადამიანმა დამირეკა და გასაგორებელი კარებიო, პეტრზე არ არისო რო ამბობ ვიდეოშიო, იმის ფასიო და ეს არ არის გასაგორებელი კარები, ღერძზე რო ვამბობ, პეტლები არა აქვს მეთქი, ეგრეთ წოდებული პეტლები. აი რა იგულისხმება და როგორია ეს კარები. აი ესე იღება, აი ესე არის ღერძი. აი ესე ტრიალებს ეს კარები და მაგით არ აქვს პეტლი. ხო და ესე იკეტება. ესეთი ტიპის კარებია. ეხა უფრო კონკრეტულად დაგათვალიერებინებთ. აი შიგნით გაჩვენებთ. შიგნით როგორია? აი ეს თუ ჩანს ეხა ესეთი ნაკეცია, რომ მეტი გერმეტულობა ქონდეს. აი კარებია ესეთი. აი ხა წესით კარებს ხო პეტლები აქვს და უნდა ქონდეს აქედან. აი როგორც წინიდან არის გასწორებული, ისე არის აქაც გასწორებული. საერთოდ არ აქვს პეტლი და ტრიალებს აი ღერძი. აი ესეთი ლამაზი და პრაქტიკული კარებია. ამ ღერძზე ტრიალის უპირატესობა ის არის, რომ შეიძლება უფრო განიერი კარებიც გაკეთდეს და უფრო დაამშვენებს სახლს. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი და მოიწონეთ ვიდეო.